მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს 12-ზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. Შეურათ ყოფილი დისკრიმინაციული და სექსისტური განცხადებების შემდეგ ოპოზიცია ირაკლი ბერაიას პარლამენტის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარის გადადგომას ითხოვს. Კუშინ ბერაიამ და ალუდა ღუდუშაურმა სიძულვილი სენის ყველა ანტირეკორდი მოხსნეს და საპარლამენტო ტრიბუნა ქალი ოპოზიციონერი დეპუტატების პერსონალური შეურაცხყოფისთვის გამოიყენეს. Და პოლიტიკური განცხადებები კეთდება პარლამენტში გუშინდელი უმძიმესი დღის შემდეგ. ნინო სამყურაშვილი გვერდება ამ თემით ეთერში მიგისმენთ. Teh David Scotimit from Town Alco Partiamat Gaket, Twiton Gans Hadaba, the Moitovaram, Tavda Susado, Shishobis Committee, this Touch to Maramira Gribera, Tato, Stanam, the Boba, the Rat Pom, the Escuela Perichum, Kit Hat, Dress Cartulots Nebasrom, Rasa Pirep Smartoli Partia, the Cartulots Nebas, Taitahmeba to Araimas, from Tavisitana Gundali, Mimart Condes, Asetimot Homerum, and Tato, Stanam, the Boba, Tunsa Martoli Partis, Sorobit, Resabobenum, Escata Scotileva, Twitanira Gribera, Mondamigos, Cartulots Neva, Imorovs, Igives, that's Gushina Boba. Cam din arată Roma. Aseti gândește bebi arunca câte bădes art. Umbrăvle s-a bisprăden art. Opoziția bisprăden. Cartulul este ba am șept xoașe mai tăcălșii șurte a elirat. Opoziția zet rom. Opoziția bisprăden. Ați unde ico stăpșe câveba. Aseti dros imi statuiz rom zgâusi polarizația are ico scamut zăule. Ratkmonda musatoni arico. Arce tim hriden arunda arariseș musatoni arce opoziției spriden arce opoziției spriden. Tavat tuiton țuani lideri bătani mamu cam din arize cam oidetat cu arom es prazeologia i cot țuani conduștis miugebel. Tavat șendec tuiton cam oide bătani irak bidet mans moi xade bodishda meu picroprom. Colegial ure blunda vi cot hertmanet is misamartit misamartit. Xvala mudab cet hertmanet patui pirva colisa patui mudab cet imiste tu transti tu cet țuani miugebel. Tuiton irak tuiton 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 Tweet-on gata de texte. Pavot Enelisa, gushin do Baton Mabera, am amasat dacă aș fi rebit bodiși moi hadaukwe, și s-a bamisat misim hridan man tuitonwe aliara rom zedmetimovida, tumca, cuen Jerkideu velo debit bodiș, cuen opozicioneri colege bizgan, ime pitete bizgamo, rasat sisini tue bizgamo vași, cartuli oțne bis deputateps, macioris, cal deputateps, eu ne bine holme da, pe nebeșe urat cofes, cuen arasodis matgan bodiși armogusmeni. ესეთი არის დღეს მართველი პარტიის პასუხი, რაც შეხება ოპოზიციას, ოპოზიციაში ამბობენ, რომ ეს ქვეყანა რომ იყოს ნორმალური ქვეყანა, პარლამენტიც რომ იყოს ნორმალური და მუშაობდეს ისე როგორც საჭიროა, ამ ვითარებაში არც ირაკლი ბერაია, თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე და არც ალუდა ღუდუშაური, ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე თავიანთ პოსტებზე უკვე აღარ იქნებოდნენ და მეტიც საუბარი იქნებოდა იმაზე, რომ ეს ყველაფერი მათ დაუჯდებოდათ იმ საიმისოდ, რომ ისინი პოლიტიკას საერთოდ ჩამოშორებოდნენ, მაგრამ როდესაც ქვეყანაში არის ოლიგარქიული რეჟიმი, ასეთ მსგავსი რამ ხდება პარლამენტში, ეს ყველაფერი უკვე ჩვეულებრივად მისაღები გახდა. დღეს ოპოზიცია საუბრობდა იმაზეც, რომ ქართული ოცნება ყოველთვის ცდილობს, რომ მსგავსი თემებით გადაფაროს, მსგავსი სიძულვილი სენით გადაფაროს ის მთავარი საკითხები, რომელიც ქვეყანაში არის, მათ შორის ისეთი საკითხი, როგორიც ახლა არის კანდიდატის სტატუსის თემა, და სწორედ ამიტომაც აქტიურობს ახლა მართველი პარტია და ასეთ სიძულვილი სენას იყენებს ოპონენტების წინააღმდეგ. Რა თქმა უნდა, ის ცალკად გაკეთებული ბოდიში არაფერში არ ეწერა, ისევე როგორც სხვა გადასული ქმედება, რომელიც მან განახორციელა. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ კომიტეტის თავმჯდომარეს არ შეუძლია ემოციების კონტროლი და ის არის ემოციურად გაუწონასწორებელი. შესაბამისად, ერთადერთი, რასაც მე ვითხოვ, კი არა მოვითხოვ, რომ მან დატოვოს კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობა. Მე არ ვაპირებ, რომ კომიტეტის მუშაობა ან შევაჩერო ან მოვერიდო პირიქით, გავაგრძელებ იმას, რასაც აქამდე ვაკეთებდი, და შესაბამისად მე ფიქრობ, რომ ქართული ოცნების ინტერესი უნდა იყოს, რომ ესეთი დისკრედიტირებული კომიტეტის თავმჯდომარე აღარ ყავდეთ. ის რაც თქვა მდინარეზე, რომ წინა პირობები იყო მძიმეო, აი რა იყო, გადაახვიონ სტრიმი მთელი სხდომის და ნახოს, რომ ერთი ზედმეტი სიტყვა ამ ყველაფერში ატკბილა. ახლა ასევე უნდა გვესმოდეს ნახე პაპუაშვილთან დაკავშირებით, რომ მოდი, რატომ
unde mănânc. Sau ramis zomas mireps, șalopa poșu, șalopa poșu, iar cotina bucușoarul, ceamotria, parlamentistă, aribunita, da, și am de cam izgamitat, în aude de parlamentistă, în stomare, ca asta are maxim ambulat. Molodini mi-ar gunia, șaurat, pagușina, mi-am măgoc, în esantă, în acubartie, mi-am picat pe sacartos, mocala kevs mi-a, în eșaurat, ca parul, zet, romlipsa sacartos, parlamentul, unde nahon sagnobri, șelopa, unde nahon opanireba, da, unde nahon sacmeze orientirebul, ca muslobi, da, arăi, sfrați cu șivu. Arăi, spiruel, da, brat, fragmentul imovlena, am uțoi parlament și zalen gamocotili, arăi, srocartul, eu ține biserter timp tavari, samizne, arăi, soret, cali deputate, bim, te rog, cali deputate, bim, vart, o zalen activ urabita, mat, comportos, da, simșuides, șirat, soret, cali deputate, bim, scuma, arăi, bim, samitom, esar, arti, magalitiaris, da, zabuli fizicurat, ceni, comitete, bim, din gamotrevit, ca grzele, bim, tau, personaluri, tau, da, scuma, bim. Mati, ierta, deci, instrumente, tau, iant, arsenalșie, sare, lanțua, gineva, da, mere gamovlen, da, arăt, uham, sobaze, carunev, da, inițierebin, șirma, roșec, nanan, arvici, gamovlen, ci, uis, aulebas, da, guzcabe. Esar, tau, arsa, getrat, kmaunda, șeu, perebluba, gamovlen, da, tanam, de obaze, magram, cartul, uis, neva, daic, haus. Am parlamentist eus, daic, haus, emitom, rom, tau, isi, nebit, isi, art, moben, rogost, se zala, uplebas, elementarul, minimalul, zala, uplebas, ki, amitom, es, ceveni, ga sa getebeli, am cum nismo, kala, ke, bis, ga sa getebelia, uretis, os, dot, ca, sa, arčenus. Scudam unde dați cu strămdeni metruci să interesu a găcet de batuara rai me gând să te vei gușind de incidentan dacă au șirebit rodesat să cartul iot ne biste putat odma luta cu tușa urma de irakli pe rai am șaurat copari de sexisturi gând să te vei gamul care se cali deputat de bismati oponente bis cine am de opoziția am bob stroma șalva papuașu ma unde muahti nu s-am colo perdem tu avere a gireba magram acvai haz gas mitam bobani mesrum parlament este auzit domareț aris cartul iot ne biste rigitit armul madgenelist de unde am tamu pide plat Cadet Hotel Babsari, Hepsta, Radkmonda, Arts Messi, Media Raptrom, Amsak, Tantaka, Shirabit, adecvaturi reacție, Kneba, Shalova, Boschus. Am minus am curășul lui Vertebota, Parlamentul, Dan, politicul șef, Sebebit. Rusete, Rusete, Tan, Pirdapiri, Avea, Mimos, Lisaat, Gene, Ușalot, Kartul, Jotz, Nebiskali, Suplebis, Inițiativa, Igoda, Mastan, Šetah, Mebit, Hteboda. Kiberg, Mara Sahelit, YouTube, Zegar, Celebul, Maskandal, Umačanet, Ermeru, Melitsk, Arasinica, Dazura, Babašic, Saubars, Asahaps, Pevrgani, Mojba, Sahada, Parda. Kerzot, Gajur, Garom, Avea, Mimos, Lisaat, Gene, Igo, Kartul, Jotz, Nebiskali, Inițiativa. Avea, Mimos, Lajvrok, Avšis, Rusete, Tanda, Sankcie, Rebuliaps, Šesabamisa, Cakartul, Jotz, Suplebis, Kemedebas, Šesad, Zlua, Dasauletis, Pridan, Samart, Lebrivilia, Gireba, Mo. Am asta în gamă, așa că arăt un pro rusul inițiat, eu văd grupe birum, le vid svitom, mula pare că pe psați ar mai obne în Moscoși, realurat control de baivanișul ismier. Am asta în gamă, ce da isic, rom sa cartul ăsta îl supleba, care un tan vasal urdamu, că de buleba și edaru ca Ucraina și sisclieni, om izgamu, tel soplius Putin, is regim is mimart, la sancție bi austar isrebuli, cartul ios neba ocupant sa hamce pos am sancție bizgantavi sa ardeva și ehmareba. Tati a tot o navă goet, ustra politicul șef a sebe pida gamu, faureba muhua, cușinga Celebrul scandalul audio channels. Mă David Rep Cartuliot, nebis deputat de bishop, a sebit, colo ze sa interesu am audio channel terciaris, tari, rira, drosa, cedga, Grigori Karasin, se desura, baba, și ze șoris, sa telefonă comunicație, sa ris, orieta, sa uți dau rit, list, hut, meti, marti, anu, gerki, de vertit, li, ta drevi, dre, oficial, urad, mi, rep, da, kremli, irda, peri, prenebis, ah, genis, gada, scotile, pas, sunt helian, periodis, gan, maloba, și Cartuliot, neba, irt, neboda, roma, are nairi, oficial, uri, mulo, para, ke, bebi, am sa, kit, tanta, ca, și rebit, ar, copilă, dam, holod, gargo, ulici, gup, Bisat, Homnis, Shedegat Mirror, Kreml Magadat, Hotileba, Prenebis, Artgenestan, Dakav, Shirabit, Eșanat, Eriki, Pactobrat, Pardas, Hristis, Hola, Persasat, Martoel, Gundi, Amdromde, Aredas, Urebda, Dres, Kartulot, Nebaskit, Hristore, Tam, Chanat, Ereptan, Dakav, Shirabit, Mačoris, Uesaubret, Sagareo, Komitet, Istaum, Čdomares, Nikolas, Amharadze, Arkonda, Musmenilies, Audio, Chanat, Erebida, Isek, Novam, Holo, Zurababa, Šidis, Ganmarte, Bas, Romulmac, Romulsat, Media, Arcelepsta, Zurababa, Šidis, Skandal, Uriara, Periara, Risam, Chanat, Erepšivinaidan, Mastit Kos Grigori Karasin, Mam Holodor Čevak, Itwarazet, Čevak, Itwarazet, Kongratuli, Pasuhimi, Rozura Baba Šidiskan, Real Uratki, Pakta Biaris Asetirom, Grigori Karasini, Eubne Bazura Baba Šidis, Roma Prenebi, Sahd Genetsot, Ahnitunda Gada, Idos Vinaidan, situația Arisalenč Relies, iz perioadei Arodesat, Džergide Vahali, Dac Abuliak, Rusec, Omi, Ukraina Šida, Tevili civilizabuli Samkaros Mieri, Nelnila izolacija Šiek Cevada, Eščanet Arabima,
მათ შორის ადასტურებს იმას, რომ საქართველო განიხილება კრემლში ერთ-ერთ მაშველურ გოლად, რა პასუხი მივიღეთ ჩვენ დეპუტატებისგან, ახლა შეგეძლიათ პირდაპირ ეთერში მოისმინოთ. Zura Babașidze, mama zice că a câte comentarii, m-am întrebat o mesaris orieta s-a odzdaurit lis gazapoli. Mă tuton video armina haus, mă nahe Zura Babașidze comentarii, șesa bamisat Zura. Șesa bamisat Zura Babașidze, s-o indobiro, mis simarșa se tuis cartul sa zăbădubis. Armina haus, artis mina haus, adga urcelda, artis mina haus, vinga urcela, este caruici, ara e ca el. Transport este aromat de lebi, am bobenum, icnep cartul haistan, 600 lebi. Ja ma se obneva gara sinja. Da, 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 Prenebze. Da, sunt hrivat, ruset m-am oxna, izat sunt hrivat, da, cesa. E sara pe sara nici n-am simit-o, abaci ziara, listim, când am dobit spirit, omul s-a scăldat pe pe aset, tipis, gata, tot le vei bismi. Ca să gebe, mi-a abaci, care sunt formate. Ar, este formate, iar, ubralut, etmentan, azrebis, gaziar. Am să telefonul audienței din Dahlobi, cel de-al doilea tușem de Kremlin, au fost schițat, mi-au gădat scotile barom, s-a vizor regimul care a ucmă bine, dar pe irdaperi prenebi, a redgina, opoziție, stuise, s-a rismori, gida, da, sture, bai, mistrom, realura, trasat, mteli, am periodic, când m-au luat și sam, colco, s-a zugat, doiba, opoziția s-a oprobat, da, sturda, rom, are legitimul m-au luat paragebe și aris, parulad, cartul, eu ne-am bishel, supleba, ruset, tanda, am concretul, asa, itxa, unda, gaz, ces, rogor, zura, baba și zema, se vezi, a cartul, ხელი სუფლებამ კონკრეტული პასუხიდა მათ შორის ლელოს ერთ-ერთი ლიდერი სალმა სამადაშვილი აპირებს რომ დღეს საკანონმდებლო ორგანოში კონკრეტული ინიციატივაც დააყენოს კარასინი აბაშიძის ფორმატთან დაკავშირებით. Ეს ჩანაწერი ადასტურებს იმას, რასაც დიდი ხანია ვამბობთ, რომ აბაშიძე საქართველოს წარმომადგენელი კი არ არის, რუსეთის წარმომადგენელია, კარასინის თანაშემწეა, რომელიც დავალებებს იღებს მისგან და ოღონდ აბსურდია ყველაფრის არის, რომ ის ამაში ხელფას იღებს ქართველი ხალხის ჯიბიდან ამოღებული ფული. Და რაც მთავარია, არ არსებობს არანაირი ანგარიშ შვალდებულება, ანუ ის უკონტროლოდ ახორციელებს თავის ფუნქციებს რუსეთის დავალებების შესრულებას. Da, mă vapire proiectul că trebuie să parlamentul rogor შეიძლება რომ საზოგადოებამ აიძულოს აბაშიძე რუსეთის წარმომადგენელი ანგარიშ შვალდებული გახდეს იმ ხალხის წინაშე რომლის ჯიბიდან ამოღებულ ფულსაც იღებს საკუთარი ფუნქციების განხორციელებისთვის. Მიმართავ საქართველოს პრემიერ-მინისტრს. Გამოვიდეს თქვა როდის იტყუებოდა. Mașii roți გამოდიოდა და ესე ძალიან ამაყად ამბობდა რომ არანაირ ფორმალურ მოლაპარაკებები არ ყოფილა ფრენების აკეთებსა და ეს რუსეთის ასე ვთქვათ ერთპიროვნული გადაწყვეტილება იყო თუ ეხლა ატყუებენ აი ამ მთელი პროცესით მოქალაქეებს და მეორე კიდე რა არის საკითხები რაზეც ეხლა მაგალითად აუდიო ჩანაწერი ჯერ არ გამოქვეყნებულა იქნებ სხვა არასახელმწიფოებრივ ანტიქართულ საკითხებზეც მიდის მოლაპარაკებები მაგალითად არ უცეს ოჩამჩირეს თემაც ამ მოლაპარაკებების ნაწილია აბაშიძე კარასინის ფორმატი უმაქნისია რაღაცა თვალისასახვევად არის შექმნილი რომ თითქოს ამ ფორმატის გარდა კომუნიკაცია ქართულოცნებასთან არ აქვს რუსეთს რა თქმა უნდა ეს ადასტურებს რომ კომუნიკაციები იყო ამ არხითაც მათ შორის მაგრამ Cartulul este un pro-chidro, urtieto, baxta, upro-achlo, urtieto, baxta, upro- პირდაპირი კონტაქტი აქვს რუსეთთან ვიდრე აბაშიძე კარასინის ფორმატია და ამაზე მეტყოლეს ფარცხალაძის ანუ ორივე ოჯახთან ხარიბაშვილის ოჯახთან და ბიძინევანიშვილის ოჯახთან დაახლოებული ადამიანის რუსეთთან პირდაპირი კონტაქტი. Საჰაერო მიმოსვლის აღდგენასთან ერთად ამ სატელეფონო ჩანაწერში გრიგორი კარასინი გამოდის ინიციატივით, რომ სახმელეთო მიმოსვლაც აღდგეს, რაც გულისხმობს ამხრივ ცოტა ბუნდოვანია, თუმცა სავარაუდოდ იგულისხმება ოკუპირებული აფხაზეთის რკინიგზის აღდგენის საკითხი, თუმცა ეს დაკონკრეტებული არ არის ამ სატელეფონო ჩანაწერებში, რის პასუხადაც ზურა აბაშიძე ამბობს, რომ ახლა დანის პირზე გადის ხელისუფლება. ეს არის, როგორც გითხარით, 2022 წლის 15 მარტის ჩანაწერები, ეს ის პერიოდია, როდესაც რუსეთი შეიჭრა უკრაინაში დაახლოებით ორი კვირა არის გასული საქართველოშიც მათ შორის მიმდინარეობდა უკრაინის მხარდამჭერი აქციები და სწორედ ამას გულისხმობს დიდი ალბათობით ზურა აბაშიძე ამ სატელეფონო ჩანაწერიდან დაახლოებით წელიწადი თუ შემდეგ კი კრემლმა ოფიციალურად მიიღო გადაწყვეტილება ფრენების აღდგენასთან დაკავშირებით.
Katia Zotonova saubrob da Karasini Abashidzis saubris amsakhveli chanatseris shesakheb da gakvatsno politikuri gamokhmaurebebi am temaze. Bolo 24 saatis ganmalobashi ki rusma okupantebma sakartvelos ori mokhalake gaitatses. Erti shemtkhova Sachkheris munitsipalitetshi mokhta, meore mokhalake ki rusma okupantebma ukve Karelis munitsipalitetidan moitatses. Orive matganits khinvalis izolatorshia gadaqvanili. Dges ve mtsutsav okupatsiaze da sakartvelos mokhalakeebis ukanono dakavebebze ეგნეთში დაგეგმილ შეხვედრაზე იმსჩელებენ. Ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფორმატში შეხვედრა ამ წუთებში იწყება. გიორგი ახალკაცი გვერდება ეგნეთიდან პირდაპირ ეთერში. გიორგი, დავიწყოთ უკანონო დაკავებებით, თუ გაირკვა ვინ არის ქარელიდან გატაცებული მოქალაქე. Deah Mișa, ce davat ginet, gata ce boli mama catis vina oba, es gahlat, șuahnis, meulud, lagoșuili, romeli ce era rebulma, rusma ocupante, ma gușin, saramos, satepsi, sopelt actis diris, misad gomeptan, aihuanes, tavari arhis informatit, mama catis, sa ocupați o hazi, sia chloes, msul pe hapirut, sunt schem sau dar adrosat zgamocne, ce era rebuli ocupante, bi, da mas helborg ile bidades. Șuahnis, mama catis, ahla, gada paniliaris, schinvalis, milicist, inasari, dacă au visi izolator și mas edavebian, არარსებული საზღვრის კვეთას ამ საქმესთან დაკავშირებით ახლა ქართულ სამართალდამცველებს ლაღოშვილის ოჯახის წევრები გადაყვანილი ყავთ ქარელის პოლიციაში გამოკითხვაზე. Რაც შეეხება ადგილზე არსებულ ვითარებას, სოფელში გვიყვებიან რომ ვითარება არის მძიმე, 24 საათიან რეჟიმში დათარეშობენ მიმდებარე ტერიტორიაზე შეერაღებული ოკუპანტები და აკეთებენ იმას რაც მათ სურთ. ოკუპანტებმა უკვე მიიტაცეს ტახტის ძირის საძოვრები, სახნავსათესი მიწები და როგორც ადგილობრივები გვიყვებიან ისინი გუშინ მთელი დღის განმავლობაში ისროდნენ საოკუპაციო ხაზის სიახლოვეს, მოსახლეობა შეშინებულია და დახმარებას ითხოვს. გუშინ წაიყვანეს, ნახეში ყოფილა. Და გამარეგვის დროს არ ვიცი, საძოვარს არ ვიცი, არ ვიცი. წაიყვანეს. ვინ არის დაკავებული? ლაოსი მეურდა. აი, გარი დაკავებული. გადმოდიან რუსები თავად. Საოკუპაციო ხაზთან დაძაბული ვითარების პარალელურად ამ წუთებში მიმდინარეობს მოლაპარაკებები სოფელ ერგნეთში. მხარეები შეკრებილები არიან ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის სამუშაო ჯგუფის ფარგლებში. ოფიციალური თბილისი დღევანდელ შეხვედრაზე მოითხოვს უპირობოდ საქართველოს იმ შვიდი მოქალაქის გათავისუფლებას, რომლებიც ამ დრომდე რჩებიან საოკუპაციო რეჟიმის ტყვეობაში და ასევე გააპროტესტებს ბორდერიზაციის უკანონო შემთხვევებს, როგორც სახელმწიფო უსაფრთხოებას სამსახურში ამბობენ. წინა შეხვედრიდან დღემდე დაფიქსირდა ბორდერიზაციის სამი შემთხვევა, მათ შორის საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა მავთულ ხლართები, ახალი მავთულ ხლართებით ჩაანაცვლეს სოფელ ერგნეთში. დღეს მდგომარეობით ყავს შვიდი უკანონო პატიმარი, რადგან გუშინ ღამის საათებში დაახლოებით 22 საათზე მოხდა კიდევ ერთი უკანონო დაკავება. შეტყობინება მივიღეთ დაახლოებით 22 საათზე დაკავების შესახებ, შემდეგ გააქტიურდა ცხელი ხაზი და მოგვიანებით საოკუპაციო ძალებმა დაგვიდასტურეს აღნიშნული ფაქტი. გარემოებები და დეტალები ამ დროისათვის ჩვენთვის ცნობილი არ არის. ორდერიზაციის შემთხვევა დაფიქსირდა სამი ფაქტი და ფიქსირდა გუშინ, აი აქ ერგნეთის მიმდებარე ტერიტორიაზე, როდესაც გავლებულ იქნა მავთულ ხლართები.
Mașase ocupantebi și da cartlis paralelurat gacti urebulebi arian, schoada schoa regionebși, macioris, imeretis regionșit, rogor cuenima ureblistui saris nobili, sa ocupatio regimis armomat genlema, gușin, sacheris municipalitatis, sopel perevidan, erti adamianic gaitaces, gvian ramit, kiukoi mohta, carelis municipalitatis, șuahnis, mamakacis, dakaweba, romelic, androistis, gada, aniliaris, schinualis miliciis, inasari dakaubi, solatorși, da mas, edawebian, arasebuli, sazulis, coetas. Valdo Gheorghe Gheorghe Ahalkatsi Ergentidian Guertopoda Pirdapire Terci. Hual Sinodis Shdoma Gai Martebasa Patriarhos Mier Gavcele Bulganz Hadeba Shimholot Sinodis Gamartuis Tarihia Agnishnuli Da Tris Cesrik Zeik Agaraperia Neatkomi. Rashe Echeba Sinodis Hualindeli Shekreba Gdol Taure Birum Lipsats Mtavari Arhiesa Obra Kanmertaven Rom Sakmis Kurshi Arci Siniarien. Ino Zizia Shuli Ganak Zobsam Tema Zesau Barschun Seterci. Ino Rasambo Ben Episkoposeb Sinodis Shdoma Standak Avshirebit Dar Aversia Aks Teologibs. Mișa, în moment este struliat bundovani, iar așa îi zleba i-o sakit hebi, romel zec hual sa patriarcoși, șakra bilic minda sinodi, im zgelebs cuen, danam dulebit ce guzile am holodis cu atrom episcoposabis nacili, cu im opeba sa patriarcoș cenoba și radgan, cuen mati gada reba de da pixireba și uzalit, nacilski davuk au șirdit telefonis sa șualebit zogirt mamatganma, uarit cu am sakit tandak au șirebit sa telefonul comentaris, ca e te baze, nacil maki aghiar arom matubralot arit si an raik neba sakit hebi romlebit hual trist esrik și dat გაბადა ამის შესახებ ინფორმაცია ექნებათ მხოლოდ მას შემდეგ რაც ფიზიკურად ჩამოვლენ დედაქალაქში და მივლენ საპატრიარქოს შენობაში. Meupe, Hualin dă-ți cum asta, dacă au și rebit gireca. Tu ai țin asta, s-a chit hebit snobili, dar s-a chit hebit zeim și ele. Tu mi-ți țin asta, s-a chit hebit snobili, ai să mai înscuit hăt. Cu un huar, dacă tu am s-a chit hebit, să-ți da ai nept. Rătșe eheba, teologăbis pozițiasi se ni ambobăn roc, ăla șamtxovași da ăla practicit. Androistus episkoposabii auțilăbla dunda iubnă informire bulim sa kithebis șesaheb. Rămălzăm sgelobat, schoalmă uțeut, magram, iz ase araris, realoba aset iararis, isi ni amas imit xnian rom sa patriarkoși mokmedars, randenime episkoposis ganda complect ebulik, concretul ici gupi romelic ahla, realura dihebs, gadec oat ilebeps da, isi ni aseve geopolitik urim dgomare obidan da, ilia meoris, doam ctelobis dgomare obidan gamom dinare, ar gamorit schaven rom, hol dadges patriarchis gada ene bis sac itrit, vinaida nahla, rusatiaris da interese buliak gaulene bis gadzli arabit, ce însahel tipoși geopoliticuri, uitare bidan gamom dinare, ilia meores, i jang ptelobis dgomare obauque, agarad zlevsimis tașuale batrom și astrulos nakis rivalde bule bebi. Salians Delia, am o prognoză, dacă te bași, ești liber, sulat se tivu, cum am o schdoma, i-o slugor, schua, schdome, bi copila, adreul ce lepši. Magram Arga Mauric, ca ucide virtuali, iar cam din arim politicuri dat za buli situații de anrat aris stres, rom, gamut schades patriarchis gadat goma, imis gamorom as fizicul, tu cu arășul Julia, eclesis martua.
მითუმეტეს რომ რუსეთი თავისთავად ცხადია ცდილობს გაიმყაროს პოზიციები იმ ქვეყნებში რომლებიც რეალურად მის ვასალურ ქვეყნებს წარმოადგენენ და მათ შორის არის საქართველოც და მას სურს თავისი რეზიდენტურის გაძლიერება საპატრიარქოს სახით. Sulat sarali, am urit scurilom, zustat este mochtes, hvalin del sinodze. Cum se știe ule bivart, sinodit ațiulia ta uși funcțiul și ne arsi sagan, romelic mas realura de chisreba, da, este are martuelobiti funcția, o magres martuelobiti organ, organul ăsta armuat gen sinodi, magram, trebuie zgan mai odbașit, cum e un citro, mas este funcția realura de camușul lui Iagus, da, sfulep tu și el băiesc cu asta. Notariul ro, super, mihebul, gadați cu trebuie vizdam, chisebas, da, am azi მეტყველებს სწორედ ის ის რომ ეპისკოპოსების დიდმა ნაწილმა რეალურად საკითხები არის ის წინასწარ და ისე მიდის სინოდზე. რაც მეტყველებს იმაზე რომ გადაწყვეტილებები იმ საკითხებზე რომელიც შეიძლება დადგეს სინოდზე წინასწარ გამიღებულია სადღაც კულისებს მიღმა და ეპისკოპოსებს და სინოდს უბრალოდ ევალება ამ გადაწყვეტილებების დადასტურება. Sinodis ხდომა საპატრიარქოში ხვალ 12 საათზე უნდა გაიმართოს და იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაზეც წმინდა სინოდი იმსჯელებს, ამ დრომდე შეგვიძლია მხოლოდ და მხოლოდ ვარაუდების გამოთქმა, ვარაუდია ისიც, რომ შესაძლოა დადგეს ილია მეორის გადაყენების საკითხი და საპატრიარქოს ტახტი ამ შემთხვევაში გადაეცეს მის თანამოსაყდრეს, მეუფეშიოს და ამ ვარაუდების გამოთქმაც თეოლოგებს უწევთ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ საპატრიარქოს ამ საკითხებთან დაკავშირებით ინფორმაცია არც ოფიციალურად გაურცელებია და ის არც ეპისკოპოსებისთვის არ მიუწოდებია. Padlop Nino Zhizhiashvili saobroda sinodis khvalindelis khdomis shesakheb chunki vubrundebit sakartvelos parlamentsa da samtsutebshi khmaurias khdoma mtavar darbashi klavats veriqeba opozitsiistvis kartuli otsnebis bodishebi sakmarisi aragmochda da khelisuflebis oponentebi Irakli Beraias tavadosvisa da ushishrobis komitetis tavamzdomaris gadadgomas itkhoven dakavebuli tanamdebobidan tu ra khteba amtsutebshi khdomata darbashi Nino Sampurashvili moguqveba uprotslat Ti așa cum ați spus, რომ სხდომათა დარბაზში არის ხმაური, დეპუტატები, ოპოზიციონერები არ აძლევენ შესაძლებლობად ქართულ ოცნებას და შალვა პაპუაშვილს რომ დაიწყოს სხდომა, რადგანაც მათი მთავარი მოთხოვნა აქ არის, რომ უნდა გადადგეს თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი ბერაია. ირაკლი ბერაია სხდომათა დარბაზშია, სხდომათა დარბაზში არის ასევე გუშინდელი დღის ერთ-ერთი მთავარი გმირი ალუდა ხუდუშაურიც და ისინი დღეს ჩუმად არიან, ხმას არიღებენ, მაგრამ ქართული ოცნების სხვა წევრები აკეთებენ ძირითადად განცხადებებს, მათ შორის მამუკა მდინარაძემ ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა მოითხოვა დღეს სიტყვა და თქვა, რომ შეირგოს ოპოზიცია მის ბოდიში, რომელიც ბოდიშიც მოიხადა დღეს ირაკლი ბერაიამ, კეთილი უნდა ინებონ, სხვა შემთხვევაში მისი თანამდებობიდან გადაყენება არ იქნება. დღეს იგივე კითხეთ ჩვენ გენდერული საბჭოს თავმჯდომარეს ნინო წილოსანს, თუ რას აპირებენ და ისინი ამბობენ მართველი პარტიის წევრები, რომ ოპოზიციას აქვს აქეთ ბევრ საკითხს დაკავშირებით ბოდიში მოსახდელი და არავის მხრიდან ბოდიში მოხდილი მეტად აღარ იქნება და არავინ თანამდებობიდან აღარ იქნება გადაყენებული. ეს არის ქართული ოცნების პასუხი. ქართული ოცნება სრული შემადგენლობით არის დღეს სხდომათა დარბაზში წარმოდგენილი. ისინი გააფთრებით იცავენ თავიანთ თანაგუნდელს, განსაკუთრებით ირაკლი ბერაიას. ალუდა ხუდუშაურიც არის ჩუმად და დღეს ხმა მას არ ამოუღია. იგივე მდგომარეობაში არის ირაკლი ბერაიაც და უნდა თქვას ის, რომ ხმაური ისე უგრძელდება და ოპოზიცია ითხოვს, რომ ვიდრე ირაკლი ბერაია პირადად არ მივა თეონაკო პარტიასთან და პირადად არ მოიხდის ბოდიშს, იქამდე არც ერთ შემთხვევაში სხდომის გაგრძელების შესაძლებლობას დღეს არ მისცემენ ქართულ ოცნებას და ასევე სხვა ოპოზიციონერებიც ითხოვენ იგივეს, რომ ორივეს მხრიდან უნდა იყოს პოლიტიკური პასუხისმგებლობა აღებული იმისათვის, რომ ასეთი რამ ქვეყანაში არ ხდებოდეს, რადგანაც ამ ყველაფერს უყურებს საზოგადოება, ამ ყველაფერს უყურებს ამომრჩეველი და ეს არის ძალიან მძიმე, როდესაც მართველი პარტია ასეთი სიძულვილის ენით გამოირჩევა, მართველი პარტიას ასეთი სექსისტური დამოკიდებულება ქალი დეპუტატების მხრიდან და მსგავსი რამ არც ერთ შემთხვევაში დაშვებული არ უნდა იყოს. აი ესეც არის ვითარება, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ. ქართული ოცნება არ ვიცი ახლა რას ელოდება შალვა პაპუაშვილი, განცხადებას არ აკეთებს თვითონაც, თუმცა სხდომა უნდა დაწყებულიყო რამდენიმე წუთის წინ, მართალ პარტიას არ ეძლევა შესაძლებლობა, რომ ეს სხდომა იყოს დაწყებული. აი ესეთი არის ბოლო ვითარება, თუ კიდევ დაიძაბება ვითარება, რა თქმა უნდა ჩვენ პირდაპირ ეთერში დაგვიბრუნდებით.
Valdo Pninoni nu s-a împărășit la Saupro, dar Mișe s-a hrăptul, a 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 Amosavali sitva, aris ahali. Ahali. Ahali, șesatele blubebi. Idertel vambo. Esmohteba, sueli configurație bisparglepsi. Esmohteba, ahali configurație bismeșobi, turogor, mohteba. Nebismir, șem troași. Esikneba, da undaios ahali. Mem telit schoreba, stilop. Coșcoș polut, hotmetzel, nandulat, rom gauxna, ahali, șesele blubebi. Gauxna, da, șesele blubebi, ce ahal halks. Roria, ta sozda od hitzeli, esikneba an ahali sakartolos gamarjueba, da ahali sakartolos asertkuat. Agmocena, da fuzneba, da eurokavširiskem sleloba, anikneba sakartolos gasasoluli, da marcheba. Oba hitzeli ala parak da opozicija zide čemze, ma čoris, rogor calke subiecte, da trebuie să mai am din arată. Nica Guarami, am te-a pirolis eterși, Mihal Saakashvili spatim robazeci sau brada, prezidentul Rabișul Smisi Șețcale Bastrova. Guarami este Kmit, mesele prezidentul Șețcale Bishem Trioși, sau mezura Bishului Smimart Arsebulic, Itris Nișnebi, de conspirație prin Isirad Mirsneba. Mihal Saakashvili a politicul patimarez, un agresor de stat, un adăusor ceptili, Mihal Saakashvili scina, de camu ca nebulicna. Am văzut că minimum ara adamianuri da muki de bule bada cunis. Guanaxes. Salme zura bishuls me ce mișeț cale bar mi tchovia mi stuis. Magram eha mivcem tau suplebas. Pigda pirietelidan mas tchovrom mi igos gadec cotilebas haka sultan da kavșirebi. Adamiani șeitzleba mokudes. Is araris argat. Mi uhaltim sara uket gamo i ureba uket eset la parakos da șemdek. Isaris patimari, isari patimari prezidenti, da sa salome zura bishulma mi iho uke, aset kuat mi nișne bebiro șeileba, isic kahtes patimari prezidenti, man unda garvu joses cere, romoșe stitona cari, ehlam, cri stroiobași, da kada abidjus ima rada arazdrosta, Mihal Saakashvili, unda gata visuklos.